მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება კარტი, პოკერის კარტი და ლენორმანი. Და ჩვენ ვისაუბრებთ ეგრეთ წოდებული ღამის საუბრები ტაროსთან ერთად. ასეთ თემაზე. Რა ენერგიები? Ra situațiebi emzadebian tkventan shesakhvedrat. Vnakhot. Ra energiebi da ra situațiebi modian tkventan shesakhvedrat. Momavlidan. Rogor khedavs karti, rogor khedavs taro am energieps. Ra sakhis energiebia, pozitiuria, negativuria tu ra ari. Ras gimzadebt momavali, kho? Ras gimzadebt momavali, modit ai ase kitkhot. Taros. Ნახოთ როგორ ხედავს. Ვნახოთ. Თქვენ როგორ ხედავთ ეხლა? Ჯერ ვკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ურთიერთობა ფუჭდება. Რაღაც არ მომწონს ეს კარტი. Ურთიერთობა ფუჭდება კონკრეტულ პიროვნებასთან. Აბა შევხედოთ, ნახოთ ვიზია საუბარი ქალზე თუ კაცზე. Ცხრიანი ჯვარი, ცხრიანის კვერთხები. აქ ჩანს მდგომარეობა ადამიანის, როცა ვერ ბედავს რაღაცას ურთიერთობაში, რაღაცას ვერ ბედავს, რაღაცის გადაწყვეტა უჭირს. Შეიძლება დაოჯახება უჭირს, შეიძლება პიროვნებასთან ურთიერთობის აწყობა უჭირს, ნუ რაღაცა უჭირს ამ ადამიანს. Შეიძლება გულახდილობა უჭირს და ჩაკეტილია. Მოდით ნახოთ აბა ქალბატონებისთვის, ჯერ განვიხილოთ ქალბატონებისთვის. Როგორ ხედავს აი ეს გაშლა ქალბატონების ვარიანტს? Kalbatonis variants ase khedavs. Rom tkveni romantiuli urtiertoba konkretul pirovnebastan chota ar iqos. Ai eseti dazabulia. Chapikrebuli pirovneba ver bedavs tkventan ragatsis tkmas. Ai nakhet da gamochsa kidevats. Atianis khmlebi. Atianis khmlebi ragatsa konflikturi situatsia, kalbatonebo. Konflikturi situatsia nakhet, ai ჩხუბი, კონფლიქტი და რაშია საქმე ძალიან განცდებია. Როგორც თქვენს მხარეს, ასევე მის მხარეს. Აბა შევხედოთ ერთი, ეს განცდები, კვანძის გახსნა. Როგორ გაიხსნება, პოზიტიურად, ნეგატიურად თუ რა ხდება? Აბა ვნახოთ კვანძის გახსნა. აქ ამოვიდა ჯოკერი. ჯოკერი ეს არის манипуляция. Რომელიღაცა მხარე манипуლირებს. Მე მგონი უფრო თქვენ. Თქვენ ახდენთ ამ პიროვნების манипуляციას, იმიტომ რომ ეს პიროვნება განცდებშია. Თქვენ კი შვენივრად გამოიყურებით, ხო? Თქვენ ასე ვთქვათ თვალს ადევნებთ სიტუაციას, მაგრამ არ ხართ ისეთ დარდებში, როგორც ის არის. Უფრო როგორ გითხრათ, უფრო არხეინად ხართ რა, რაღაცა ესე. Უფრო გულგრილი ხართ ამ ურთიერთობის მიმართ, ვიდრე ის. Მისთვის ეს ურთიერთობა არის ძალიან ისეთი ძვირფასი და თქვენი დაკარგვა არ უნდა. Აბა ვნახოთ ახლა აქეთკენ რა ხდება. ოთხიანის მონეტები ჩანს. რაღაც სტაბილური ურთიერთობა, სტაბილური თქვენი მდგომარეობა ფინანსურად, ქალბატონებო. ფინანსურად თქვენი მდგომარეობა არის მშვენივრად. ჰარმონიულად ჩანს, ყველაფერი ჰარმონიზირებულია, მოწესრიგებული, დალაგებული. Უკვე აღარ მიგვირს, რატომ იცით? Თქვენ პირად ურთიერთობაში საკმაოდ გულგრილი ხართ. Სამაგიეროდ თქვენთვის პრიორიტეტულია აი ეს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Მთელი ყურადღება აქეთკენ გაქვთ. Თუ პირადი ურთიერთობა არ იქნება, ეს რა ქვია, მაშინ აი ამაში პოვებთ ნუგერს კარიერაში, ფინანსებში და ბიზნესში, მიხვდით ხო? Რა შეეხება აი აქ? Ეს არის ორიანი ხმლები და აქ ჩანს ორი ადამიანის
ცოტა ისეთი დაძაბული ურთიერთობა. Მოდით ვნახოთ ეს კარტში და ტაროში კი ორიანი ხმლები ნიშნავს რაღაც გადაწყვეტილების მიღებას, რომ ასე მოვიქცე თუ ისე მოვიქცე, ისე გავაკეთო თუ ასე გავაკეთო, რაღაცა ესე ტაროში, მაგრამ ეს არის კარტი. Კარტში აქ ორი ადამიანი ცოტა დამძიმებული სიტუაცია ჩანს. აბა ვნახოთ ლენორმანი. Მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროსთან. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ. ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ თუ საგუნდა დამირეკოთ, როგორ უნდა დამირეკოთ, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურვებათ, რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ. ლენორმანი რას ამბობს ამ ორი ადამიანის ურთიერთობაზე? ოფ, როგორ დაძველებულა სიყვარული, გრძნობები, მუხტი დაგარგული. მუხტი აღარ არის, სიყვარული იპარება. როგორ შეძელით ასე? რატომ არ გაუფრთხილდით გრძნობებს? პრინციპში ეს ურთიერთობა არის მაინც სამხრივი. მამაკაცის მხრიდან ჩანს გრძნობა, თქვენგან არა. ეს მამაკაცი, აბა ვნახოთ, რამდენად შემოგრჩებათ თქვენ. არა, თქვენ კარგავთ ამ პიროვნებას. ანუ საუბარი მაქვს ქალბატონზე, რომელიც მანიპულირებს მამაკაცის გრძნობებით. გრძნობებით. ხო, აი რაღაც ესეთ. თქვენ, ქალბატონო, წარმოადგენთ დესტრუქციულ ძალას კონკრეტული პიროვნების მიმართ. ხო და რაც შეეხება ახლა მამაკაცის პოზიციას მამაკაცებისთვის, ეს განვიხილე და წავიკითხე ქალბატონებისთვის, ახლა მამაკაცებისთვის. მამაკაცებო, თქვენი ურთიერთობა აქ არის ცოტა არ იყოს დაძაბული თქვენ საყვარელ ქალბატონთან მიმართებაში. თქვენი ქალბატონი რას ფიქრობს? აბა თქვენზე ვნახოთ. თქვენი ქალბატონი არის ცოტა არ იყოს, ვერ თამამობს, იცით, ამ ურთიერთობაში. რაღაც უნდა ნაბიჯის გადმოთქმა, რაღაც თითქოს მორცხვობს, თითქოს უნდა რომ გამოგიტყდეთ, მაგრამ ვერა. რაღაცას ვერ ბედავს, თითქოს თავის ადგება არ უნდა, უფრო დისტანცია უჭირავს თქვენთან ურთიერთობაში. და მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას გრძნობები არ აქვს. გრძნობები აქვს, თანაც ძალიანაც. და ამ შემთხვევაში თქვენ მანიპულირებთ ქალბატონს. გესმით? თქვენ ხართ ამ შემთხვევაში დესტრუქციული ძალა მის მიმართ. ხო, რაც შეეხება თქვენს ფინანსურ მდგომარეობას, თქვენი ფინანსური მდგომარეობა ისევე როგორც ქალბატონების ვარიანტში, თქვენიც მშვენივრად ჩანს. აი ნახეთ, გაძლიერებული ჩანხართ, მამაკაცებო. ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, თქვენ ხართ გაძლიერებული ფინანსურად. შევხედოთ, აბა, შევხედოთ. გადასარევა, ხუთიანის ჯვარი ამოვიდა. ეს არის საქმიანი საუბრები, საქმიანი რაღაც კარგი საქმის, აი, მოგვარება, დალაგება და ასე შემდეგ. ახლა რაც შეეხება ამ ქალბატონთან თქვენი ურთიერთობა, აბა შევხედოთ ახლა ლენორმანს ვკითხოთ. მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროს არხიდან. და ვსაუბრობთ ურთიერთობებზე. ვისაუბრეთ ქალბატონების ვარიანტზე, ეხლა ვსაუბრობ მამაკაცების ვარიანტზე. თუ როგორ გამოიყურება თქვენი ურთიერთობა დღესდღეობით. აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, განვითარების პერსპექტივა. რომელი ხაზა გადის ამ ურთიერთობიდან? აბა შევხედოთ, რომელი იქნება ეს. მე მგონი უფრო თქვენ გადიხართ ამ ურთიერთობიდან. ამ ურთიერთობას განვითარება არ აქვს განვითარება ამ ურთიერთობას. აი, თავდება სიყვარული, დიდი სიყვარული. კი ბატონო, ამ ურთიერთობას ხელს უშლის ქალი, მესამე პიროვნება. არ არის გამორეცხული, რომ ეს იყოს თქვენი მეუღლე ან დედა თქვენი, რომელსაც, ნუ, არ მოსწონს ეს ურთიერთობა და მორჩა. არ მოსწონს. ხო, აი რაღაც, აი ესეთი ინფორმაცია წამოვიდა. მოდით ახლა ვკითხოთ ჩვენ ასეთი რაღაცა.
თქვენი მომავალი ქალბატონებისთვის. Ზოგადად როგორ ხედავს თქვენს მომავალს, ახალი წელი ახლოვდება, ხო? Ყველას გვინდა რომ რაღაც ბედნიერი წელი იყოს. Ბედნიერი მომავალი გქონდეს, ჩვენი ჩანაფიქრები ასრულდეს, რაც გვინდა, ყველას გვაქვს რაღაცა გეგმა, ხო? Ვისაც არ აქვს გეგმა, ნუ მე ვერ წარმომიდგენი ადამიანი იყოს ცოცხალი, ქონდეს სიცოცხლის რაღაცა წყურვილი ქონდეს. Უხაროდეს სიცოცხლე და მას გეგმები და მიზნები არ გონდეს, ესეთი რამე არ არსებობს. Აბა მოდით ვნახოთ. Машин უნდა იყოს ასეთი ადამიანი ძალიან ძიმე დეპრესიაში და იმიტომ გეუბნებით გეშინოდეთ ძიმე დეპრესიის და საერთოდ ფიქრების. Ფიქრები აკონტროლეთ ხალხო, ფიქრები. Ფიქრები აჩერებს ცხოვრებას, აი აჩერებს ცხოვრებას, იმიტომ რომ როცა ადამიანი ფიქრებში მიდის, ის რჩება წარსულში. Ფიქრები მოდის ძირითადად წარსულიდან, ხო? ეს არის. Da, მომავალზე ფიქრი უკვე აღარ გრჩებათ უკვე ამისთვის დრო. Უფრო წარსულზე ფიქრი, აი წამლავს გონებას. Ნახოთ ახლა ქალბატონებისთვის, თქვენი მომავალი ქალბატონებო, შევხედოთ. Ქალბატონებისთვის მომავალი როგორი იქნება? Დარჩა ერთი თვე ახალწლამდე და ახალი წელი. Video actualuri იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Ნახეთ. Აქ ჩანს ტუზის ყვავი, მაგრამ ეს არის ამოყირავებული. Არ შეგეშინდეთ. Ანუ ემოციური გარღვევა, რომელიც მოსაოდნელი იყო და უშათ ახალ წელს, ის არის დასუსტებული, იმიტომ რომ ამოტრიალებული, აი ესეა. Da, მიიღო გულის ფორმა. Მიიღო გულის ფორმა, ანუ აი ეს რაღაცა დესტრუქციული ძალა, რომელიც შეიძლება და ყოფილიყო ახალ წელზე, ან ახალ წლამდე, ნუ რაღაცნაირად გარდაიქმნება პოზიტივად. Და შეხვედრა, ნახეთ. Სასიყვარულო შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრების დროა. Ქალბატონებისთვის რომანტიკული შეხვედრების დრო დგას. Ნახოთ რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, შევხედოთ. Მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროს არხიდან. Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Მოგიტანთ ძალიან კარგ ურთიერთობას, ძალიან კარგ გაგებას, მეგობრობას და შეიძლება ეს მეგობრობა და სასიყვარულო რომანტიკული ურთიერთობა შეიძლება გადაიზარდოს ძალიან სერიოზულ ოჯახის შექმნათ დაგვირგვინდეს, ასე ვთქვათ. Ეს ქალბატონებისთვის. Აბა ახლა ნახოთ მამაკაცებისთვის, როგორ ხედავს მომავალ წელს და დარჩენილ ერთვეს, როგორ ხედავს. მამაკაცებისთვის ნახოთ. საღამოს გზა, კი ბატონო, გამოჩნდა საღამოს გზა. Საღამოს გზა სასიყვარულო ურთიერთობა, ამან ჩანს ხო ეს ყველაფერი. Სასიყვარულო ურთიერთობა, ტუზის გული ჩანს, სხვათაშორის ძალიან კარგ პოზიციაში, არც ამოტრიალებული, არც არაფერი, აი ესია. ეს არის დიდი სიყვარული. თქვენ ცხოვრებაში დგება სიყვარულის პერიოდი და თქვენ თვითონ, აი, ხეთ თქვენ თვითონ. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ თქვენ ეს პატარა ასაკის მამაკაცი არ არის ლაპარაკ. Პატარა, ნუ ესე იგი 30-35 წლის კი არ არის, არამედ უფრო 40 გადაცილებული. 40 გადაცილებული მამაკაცია ეს. ჩანს აქ ახალი ურთიერთობა, ახალი სიყვარული, ახალი რომანტიკული ურთიერთობა და ნუ რა ვიცი, ბედნიერება, საღამოს გზაზე, საღამოს შეხვედრა. Მოდით ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. Რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? Ეს არის რვიანის კვერთხები, შემოკარგებო. რვიანის კვერთხები, ეს არის აი მართლა დიდი წარმატება, დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვენ შეძლებთ ამის განვითარებას. იმიტომ რომ ეს მოვარდნილი ბედნიერება შეიძლება ისევე დაბრუნდეს უკან, როგორც მოვა. ამიტომ თქვენზეა ახლა დანარჩენი, თქვენ უნდა მოახდინოთ ამისი განვითარება. ესე და აქ კიდევ ხო, აბა ნახოთ რა ჩანს აი აქ სიყვარულთან დაკავშირებით რა ჩანს.
ეს არის ორის ორიანი კვერთხები, ნახეთ. ორიანის კვერთხები. ეს არის, ნუ, სიყვარულზე საუბარი ორი ადამიანს, რაც ეხება ორ ადამიანს. ორი. Da, სხვათა შორის თქვენ ფიქრობთ ამ ურთიერთობის გასერიოზულებას. Ფიქრობთ, მაგრამ ვერ გადაგიწყვეტიათ. Მოიქცეთ ისე თუ ასე, ნუ რაღაცნაირად აი ესე. Ესეთი შეკითხვები გაქვთ საკუთარ თავთან. Ექვსიანის ჯვარი, აქ ჩანს ისევ გზა, გზა, აქაც კიდევ მეორე გზა. Ეს არის ღამის გზა, ეს არის საღამოს გზა. Ანუ ღამის გზასთან არის დაკავშირებული რომანტიკული ურთიერთობა, ფლირტი და ასე შემდეგ. Და საღამოს გზასთან, აბა რა არის დაკავშირებული? Საღამოს გზასთან, რაღაცა ნერვიულობა. Აი ამ გრძნობასთან დაკავშირებით. Რვიანის ხმლები, ტაროში არის რვიანის ყვავი. Ანუ როგორი სიტუაცია იცით ეს? ეს არის გამოსავალს რომ ეძებთ, გამოსავალს. Ну, რაღაცნაირად გინდათ რომ აი ეს ბედნიერებად აქციოთ. Რაღაც არ გაკმაყოფილებთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Რაღაც არ მოგწონთ. Რაც შეეხება სამიან მონეტებს, ეს არის ამის პარალელურად გამოჩნდა ახლა თქვენი ფინანსური მდგომარეობაც. Შვენიერი კარგი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, აი ნახეთ, საქმიანი ურთიერთობები, საუბრები და ასე შემდეგ, ბევრი ჯვრებია. ჯვარი ფულია. მამაკაცებისთვის ნახეთ, ეს თქვენ ამოხვედით, შეძლებული მამაკაცი, აი. შეძლებული მამაკაცი და ისევ და ისევ 35 წელზე მაღლა. 40 გადაცილებული, აი ესე. Da, ბოლოს შევეკითხოთ ლენორმანს ახლა ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასე მამაკაცებისთვის. Როგორი დეკემბერი იქნება და როგორი ახალი წელი იქნება თქვენთვის? Ნახოთ. ლენორმანია თქვენს წინაშე, მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროს არხზე. Როგორ მინდა რომ კარგი ინფორმაცია იყოს, როგორ მინდა რომ გახაროთ რომ იცოდეთ. Aba ნახოთ, ვახ, ამოვარდა ნახეთ. Ეს ვახსენე, როგორ მინდა მეთქი, კარგი ინფორმაცია იყოს მეთქი და ამას შეხედეთ რა მოვიდა. Ამოვარდა ეს ტუზის მონეტები. Ეს არის დიდი ბედნიერება და მე ამას ნამდვილად არ ჩავაბრუნებ ახლა. არ ჩავაბრუნებ და არც სხვა არკანს ამოვიღებ, იმიტომ რომ ეს უკვე ამოვიდა, ამომივარდა. ამომივარდა, ხომ დაინახეთ, უნდა ამეჩეხა და ამოვარდა. დავამთავრე თუ არა სიტყვა ამოვარდა. Da, ai aseti, დეკემბერი და ასეთი ახალი წელი გელოდებათ ჩემო კარგებო. Da, დაე, ისეთი ახალი წელი ყოფილიყოს, რომ აი ასრულებულიყოს, აი ეს ინფორმაცია ასრულებულიყოს. Მეტი არ გინდათ. Ეს ინფორმაცია ასრულებულიყოს ყველა სფეროში, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში, ბიზნესში, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ვისაც რა და ვისაც რა. ხო? აი ეს ასრულებულიყოს, თითოეული არკანი არის პროგრამა. Da, da, ეს იყოს გზამკვლევი თქვენი დეკემბრის თვეში და მთელი ახალი წლის განმავლობაში. მთელი წლის განმავლობაში, თქვენ მომავალი წლის განმავლობაში. Როგორც გზამკვლევი თქვენთვის. Იხარეთ, იბედნიერეთ. Აი ასეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო თქვენთვის, ძალიან კარგი ინფორმაცია და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. აუცილებელია ეს მადლიერება, განსაკუთრებით როცა კარგი ინფორმაცია მოდის. Და ლაიქეთ, თქვენთვის არის აუცილებელი ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის და მომწოდებელისთვის, როგორც თქვა. Ну, მუშაობს ტარო, ხო? თქვენთვის მუშაობს და ამიტომ უნდა გადაუხადოთ მადლიერება აი ასეთნაირად. Da, ლაიქეთ ვიდეო. Თქვენი თითოეული ლაიქი არის ჩემთვის ძალიან დიდი мотиваცია და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 383. ვიმეორებ 599 577 383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ დროებით, რა თქმა უნდა.
დროებით გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას, რომლის გარეშეც არაფერი არ ხდება. მომავალ შეხვედრამდე.